გამარჯობა მეგობრებო. დღეს ხატავთ ადამიანის პროფილს და ნახევარ პროფილს. ავიღოთ ფანქარი აში ან ბ. გავყოთ ფურცელი და უბრალოდ იმიტომ ვყოფ, რომ ორი კატეგორიის ხატავ დღეს. ერთი პროფილში იქნება, ერთი იქნება ნახევარ პროფილში. პირველი იქნება პროფილში. მეგობრებო, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ხილაკი. დიდი მადლობა. ხაგი გავაგდელოთ ხატა. ვაკეთებთ გლობუს, ანუ ვიცით როგორ, გვალი არა, გრძელი გვალი უნდა იყოს რა, გრძელი რკალი უნდა იყოს. ეხა ვაკეთებ ჩვაში ხაზს. აი, გავაკეთეთ ხაზი, ვაკეთეთ მეორე ხაზს გვალთანაც და დახეს. ვაკეთეთ ჩვაში ხაზს, სადაც იქნება თვალები, აი სადაც წრეი იერთდება, ნახეთ ხაზებთან, იქედან ხაზი გავსვით. ეხა გვალი სადაც თავდება, მეორე ხაზი იქნება მათ, აი შევაკეთეთ და ესეც შვაში გავაკეთეთ. ეხა მეგობრებო რა ხდება, აი მაქედან ვაკეთებთ ცხვირს, მანდ იქნება ური, აი სადაც ცხვირია, ნახეთ სადაც გავაკეთეთ ხაზი, მაქამდე უნდა იყოს ცხვირი. ეხა ვაკეთეთ ფორმას, თუ როგორი აქვს ცხვირი ადამიანს, ნახეთ როგორ ვაკეთებთ. აი ეს ცხვირი მეგობრებო. ვაკეთეთ ტუჩებს ახლა. აი. ტუჩებს ვაკეთეთ სამკუთხედის ფორმით და მე ნახეთ ქვედა ტუჩი როგორ კეთებ ამ გვალი. ვაკეთებ თუ გვალს და მე უბრალოდ ვაკეთებ ხაზს ქვემოთ, აი. Всё. ნიკაპიც. აუცილებელი არა ზუსტად ამ ხაზზე, როგორც თავიდან დავხაზეთ, იმ ხაზზე იყოს ვიღაცას მოკლე აქ, ვიღაცამ ხატის პროცესში მიხვდებით რა, რამდენად უნდა იყოს დიდი ნიკაპი, როგორი სიმბოლიც უნდა იყოს. ევროსთა პრაქტიკაში გაჩვენეთ, თუ როგორ უნდა აგოთ. აი ეს ხაზი სადაც არის, მან უნდა იყოს ქვემო თვალები, ნახეთ. ახლა გაჩვენეთ, თუ როგორი ხატება თვალი პროფილში. აი პროფილი თვალში. ანუ თვალი პროფილში. ან მარტივია. ვაკეთეთ ანალოგიურს პორტრეტს. აი. წამწმები. ჩემსაც გავაფერადებთ. ცოტა ხელი გვიშლის, რომ ხედავთ კარგად, შემდეგში გამოასწორებ. ვერ სადაც იქნება თვა. ეხა წარბი. წარბი ხაზის ზემოთ უნდა იყოს, შუაში ხაზი რო გავოსვით, იმის ზემოთ უნდა იყოს წარბი აუცილებლად. მაგის ქვემოთ არ უნდა ჩამოდიოთ ეს. მაგის ხაზზე უნდა იყოს ზუსტად. ეგრე. მეგობრებო, ძალიან მარტივია მეგობრებო, მთავარია გაიმეოროთ. არა ერთხელ სადოთ, 1 2 3 და აუცილებლად გამოდიოთ და მეორე ჩვეულებრივ გახდება ჩვენ თქვენთვის ადვილად აღიგებთ. ვაკეთეთ მას, სად იქნება. აი. ცოტა დავაჩქარე. მთავარი აგება იყო თმაკი და ინახავთ დაახლოებით როგორია და
მაგას გაიმეორებ და არის რთული მეგობრებო. თავარია პროფილი ავაგოთ სწორად. ეხა ავიღოთ სხვა ფანქარი უფრო მუქი, 4B, 5B და ხო აუცილებლად იდეთ კოჰინორის ფანქრები, ყველაზე ანუ რეკომენდაციას გაგიწევთ, ყველაზე კარგი ფანქრებია ხატვისთვის. ძალიან კარგი ანუ ის აქვს ფაქტურა და რბილია ძალიან. ამიტომაც თუ დახატავთ და გაიხსნება მაღაზიები, აუცილებლად იდეთ კოჰინორის ფანქრები. ეხა ვაფერადებთ ჩვენ პროფილს. სადაც მუქი უფრო ჩავამოკოთ. ბოლომდე უყურეთ მეგობრებო, ნახევარ პროფილი ძალიან საინტერესო და სახატია, ამის მერე იქნება ახლა მეორე და უყურეთ აუცილებლად ძალიან საყვარლობა და საინტერესო და თქვენც დახატოთ აუცილებლად ისე მოგეწონებათ. მეგობრებო, გავზიარეთ თქვენ მეგობრებს, თუ როგორ ხატავ, გააგებინეთ ჩემს არქის შესახებ და ერთად დახატეთ და შეეჯიბრეთ თუნდაც ერთმანეთს. კონკურენცია ძალიან ბევრ ამას ნიშნავს ხატვაში. უფრო იხვეწები, რომ შეჯიბრები ვიღაცას, რომ აჯობა უფრო უკეთ დახატო. და ასე გააქტიურე ზარის ხილაკი, რომ ვიდეოსო დავდე, პირველ რიგში თქვენ მოგივიდეთ სიახლე. ასევე გავაკეთებ კონკურსებს ჩემ არხზე და გაგამხიარულებთ ხშირად. აი როგორ უნდა ავაგოთ ჯერ გვარი, მერე ხაზი. ნახეთ, ესა თავარი პრინციპი. შუაში ხაზი, მერე კიდე ხაზი. აი, სადაც იქნება აქ ცვირი. ქვემოთ ტუჩები შუაში. აი მან ტუჩი. აი ნახეთ, ესა პრინციპი რა აგების. კაკული. თავარი ეს პრინციპი არ დაივიწყოთ. დანარჩენი უკვე თქვენზეა, როგორ იქნება ცხვირი, როგორ ტუჩი იქნება, როგორ თქვენ. თავარია პრინციპი, რომ პროპორციები არ დაიმერეს. ეხლა მეგობრებო, ვხატავთ ნახევარ პროფილს. ავიღოთ ისევ რბილი ფანქარი A-ში ან B და ვაკეთებთ იმენა მრგვალს, გოლს ვაკეთებთ. სწორი მრგოლი. ნახეთ, ეხლა ჩამოვსვათ ხაზი, ანუ სადღაც 30%-ზე რა. გადაყოფილი შუაში არა, ნახე, ანუ ნახევარზე აქეთ 1/3. ვაკეთეთ ხაზს და ისე ვაკეთეთ მეორე მრგვალს. ნახეთ, დაკვირდით როგორ კეთდება. ესა იმიტომ რომ პერსპექტივაში დავხატოთ და ისევ ხაზი შუაში. ეხლა ამ ხაზთან, აი ნახეთ სად იქნება ცხვირი, ეხლა ამ ხაზთან გავაგრძელებთ და ვაკეთეთ ბას. აი თუ როგორი ადგილია მეგობრებო, არ არის თული საერთოდ. აი მან იქნება წარბები მეგობრებო ამ ხაზზე. არც ქვემოთ არც ზემოთ არ დავდოთ, მაგ ხაზზე უნდა საოცრად წარბები. მერე ვაკეთებ დაახლოებით რგვალს, მეორე რგვალს. მან იქნება თვალები. უბრალოდ ასე, უბრალოდ დახაზეთ, დაახლოებით. მე ჩემ გამოცდილებას გეუბნებით, იმიტომ რომ ეს მარტივია, ეს ხვები ართულებენ და მეგეუბნებით უფრო მარტივი ვარიანტის. ასე მგვალები მონიშნეთ და მერე უკვე დაიწყეთ აგება. რო კონკრეტულად წარბების დახატვაც დავიწყოთ ჯერ. დავხატოთ წარბები დაახლოებით. დავხატოთ მეორე წარბი. აი როცა უკვე კონკრეტულად ააგებთ ყველაფერს და უკვე ცოტა დარწმუნებით რომ ბოლომდე ავაგეთ და სწორია, მერე უკვე იწყებთ ძალიან დეტალურად გაფერადებას. მანამდე დაახლოებით უნდა გააკეთოთ. ეხლა დავხატავთ ცხვირს. აი სადაც გვალი მთავრდება, ხო ხედავთ, მანდ იქნება ცხვირი. აი და ჩრდილით აი უკვე თითქოს ცხვირია, ნახეთ, всё. ანუ იმ სიმრგვალით ვაჩვენეთ ფორმა რა, რა მარტივია. ეხლა ჩრდილს უკეთებთ. აი ცხვირიც დაიხატა მეგობრებო. ძალიან მარტივია. ეხლა ცხვირის ხაზი ჩაღრმავება და ეხლა ვიზღებთ თვალების დახატვას. თვალები შეგიძლიათ დიდი დახატოთ, პატარა გააჩნია. ზოგადად თვალის შორის ერთი თვალი უნდა დაეტიოს, წესი ეგეთია, მაგრამ
არის ყველანაირი ვარიანტები. შეგიძლიათ ანიმაციაში უკვე ბევრი რაღაცა შეგიძლიათ გამოასწრო, ან სხვანაირად გააკეთოთ, თითი თვალები დაუხატოთ, ან რეალისტური რომ იყოს ზუსტად პროპორციებში უნდა ჩააჯინოთ. ეგ უკვე თქვენი გადასაწყვეტია, როგორ პორტრეტს დახატავთ. აი, შუაში წერტილი. ესეც თვალები. მე ცოტა დიდი თვალები დავუხატე, რომ უფრო საყვარლობა იყოს, ცოტა ანიმაციაში გადადიოდეს, ძალიან რეალისტური ადამიანი მოსაწყენია, პროსტა უბრალოდ დავუხატო კლასიკური. ცოტა მუთვინის ვარიანტში გავაკეთე. აი ნახეთ, ამიტომაც თვალებიც და დიდი დავუხატე, აი. წამწნები. აი ნახეთ, იქ რო მეორე თვალი როგორია, სიმგვალეში და აქეთ წვეტი, ან ცხვირისკენ რა. ეს ფორმა იმისა, რომ პერსპექტივაში რა, ნახევრად პროფილში. ნახეთ და თვალი უფრო აქეთ იყურება რა, იქეთ და თვალი. ან სარკეში ცოტა დადგეთ და შეხედოთ თქვენ თავს ნახევრად პროფილში და ინახოთ, რომ თვალი აქეთ იყურება უფრო რა, დრო პერსპექტივაში. ვერ იქნება სწორად როგორც ის აქეთ და თვალი რა, იმიტომ რომ აქეთ იყურება. რა წამწმები მეგობრებო. სამწუხაროდ ხატავთ და ამთავრებთ თვალსაც. ცოტა ჩრდილს გავუკეთებთ, ცხვირი გამოუკვეთოთ, ჩავამოკვეთ ჩრდილი. ეხა ტუჩების დროც მოვიდა. ნახეთ, ხაზი ხო გაუსი და გვალეთ, უბრალოდ ჩავამოკვეთ შუაში და გვერდებზე ამოკვეთ. სო, ეგაა მთლიანი პრინციპი ტუჩებზე. ძალიან მარტივია მეგობრებო. ეხა ზედა ხაზი გააკეთეთ როგორიც გინდათ, უფრო ჩაღმავებული, უფრო სწორი. მე ასეთ ხაზს გავაკეთებ. აი, საყვარლობა. ეხა ქვედა ხაზი, ჩრდილი. და ტუჩუფო გამოიკვეთება. ტუჩების ვიდეოებიც მიდევს მეგობრებო, ვიდეო მიდევს, როგორ უნდა დავხატოთ ტუჩები წესები. შეგიძლიათ ის გამოიყენოთ. ცოტას მეგობრებო და დავასრულებთ. ეხა სახის ფორმა მეგობრებო. არაუცილებელი ზუსტად ამ სახის ფორმას მიუყვეთ, როგორიც გამო თავიდანვე დავხაზეთ, შეგვიძლია თუ გამო შევცვალოთ, იმიტომ რომ ხაზის პროცესში ბევრი რამე შეიძლება. იმიტომ რომ ვაგებ უკვე თვალს, ხვირს, თუ უფრო კონკრეტულად ხედავთ, სად უნდა უკვე უფრო პატარა ყბა უნდა კონდეს, ხაზი უფრო მოკლე უნდა იყოს და ასე შემდეგ. უფრო კონკრეტულად ხედავთ. დაწყებაში ვერ ხედავთ, იმიტომ რომ უბრალოდ ჩანახატია, სკილეტია. ეგ დავიმახსოვროთ მეგობრებო. არაბუნებრივი იქნება და ტყვილი იქნება ჩემსგან, რომ გითხრათ და ზუსტად რო აბაგებთ და ზუსტად ისე დარჩება, არა. მაშინ ვერ დაამსგავსებთ იმას, რასაც ხატავთ. ცოტა დავაჩქარო ვიდეო. რო თმების დახატის პროცესია და ცოტა ისეთია, რომ არა ძალიან საჭირო კონკრეტულად ჩაუღმავდეთ. მთავარია აქ ეს ვიდეო იმაზეა, რომ როგორ უნდა ავაგოთ პროფილი და თმების ვიდეოს ხალხი კიდე ჩავწერ მეგობრებო აუცილებლად. ცოტასა და სასულისკენ მიუახლოვდება ჩვენი ვიდეო მეგობრებო. დიდი მადლობა აქტიურობისთვის. აუცილებლად თუ მოგწონთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ხილაკი. აი, კისერის გამო ჩრდილი, აი კიდე თმა, ესეც სახის ნახევარ ჩრდილი. ეხა თმები. ძალიან საყვარლობა გამოდის. წარმოიდგინეთ მეგობრებო, ახლა ამ ვიდეოს შემდეგ რომ ასე შეიძლება დახატოს. Ну პირველ სტადიაზე შეიძლება არა, მეორეზე, მესამე, მაგრამ სამაგიეროდ როცა დახატავთ, ძალიან გაგიხარდება და ნებისმიერ დროს შეიძლება უბრალოდ აიღოთ ფანქარი, რომ მოიწყეთ და ასე დახატოთ. ძალიან სასიამოვნოა. ეხა ვამუქებთ ამ თმებს, სადაც იმუქებია, ჩრდილებს უკეთებ და ვამთავრებთ ძალიან მალე. აი ეს აბადოკიც და ვასრულებ ჩვენ ვიდეოს მალე უკვე. ბოლოს, ანუ ბოლოსნაც აუცილებლად საშლელით წაშალოთ ეგ ხაზე. მე ახლა ვტოვებ, რა თქმა უნდა, რომ უფრო ჩანდეს, რომ აგებული ნახატია, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ წაშალოთ ის ხაზები უკვე, რომ დაასრულებთ სახეზე რა ზედმეტი ხაზები აგების დროს, უნდა უბრალოდ წაშალოთ.
აი ცოტაც და დავასრულეთ მეგორე, ვამუქებთ ახლა ყველაფერს 4 ბე ფანქარით, ან 5 ბეთ. ენახეთ, სადაც იმუქები უფრო ვამუქებთ. აი. წამარტივი ახლა წვერიც ჩავამუქოთ ტუჩების ხაზით. და ვიდეო დასრულდება მალე უკვე. აი, გამოვკვეთოთ ხაზი და ჩრდილით. დიდი მადლობა მეგობრებო, რომ აქტიურად თვალსადენდეთ ჩემს შემოქმედებას. აუცილებლად კარგად გასწავლით ხატვას, თუ გამოყევით ბოლომდე და სტიმულს მომწევთ. აი პრინციპი აგების სახის, აი რო დავიმახსოვროთ, ეგ ჩაინიშნეთ თავში. აუცილებლად დაიმახსოვრეთ. დიდი მადლობა ნახვამდის.